მეოთხე მექანიზირებული ბრიგადის დაარსებიდან 25 წელი შესრულდა. იუბილე ვაზიანის სამხედრო ბაზაზეა გაიმართა. სამხედრო მოსამსახურეთა და სამოქალაქო პირთა მხრიდან გამოჩენილი მაღალი პროფესიონალიზმისთვის, სამშობლოს წინაშე ერთგული და თავდადებული სამსახურისთვის და საქართველოს თავდაცვის განმტკიცების საქმეში შეტანილი მნიშვნელოვანი წვლილისთვის 70 სამხედრო მოსამსახურეს მადლობა გამოუცხადეს. ცერემონიის ოფიციალური ნაწილის დასრულების შემდეგ ბრიგადის ტერიტორიაზე სამხედრო ტექნიკის გამოფენა მოეწყო. ჩვენი ღირსების საქმეა, რომ ვიყოთ თავდაცვის მზადყოფნის ისეთ დონეზე, რომ არავის არ გაუჩნდეს სურვილი, რომ თავს დაესხას ჩვენს ქვეყანას. ყველაზე კარგი პრევენცია არის სწორედ ის, რომ ჩვენი მზადყოფნის დონე იყოს მაღალი. ჩვენ ამ მიზნით სწორედ მომავალი წლიდან ამერიკის შეერთებულ შტატებთან ერთად ვიწყებთ საქართველოს მზადყოფნის პროგრამას და ბუნებრივია მეოთხე მექანიზირებული ბრიგადაც აქტიურად იქნება ამ წვრთნებში ჩართული.